ეკა, ამ დილით ჩემს კაბინეტში არ შემოსულხარ. უშენოდ ყვავილებმა ძალიან მოიწყინეს. ხო, წყალი უნდა დაგესხა და ჯერ და ჯერ. ისე როგორ მოგეწონა არგენტინული რესტორანი? ძალიან კარგი იყო, მაგრა გავერთე. დღეს საღამოს ჩინურში წავიდეთ. ხო? ძალიან კარგი. მარტო სამსახურში ხომ არ უნდა ხვდებოდეთ ერთმანეთს? აი მე სოლომონ რა კარგია რომ შემოხვედი. აი ამებზე ხელი უნდა მომიწერო. ყველაფერზე მოგიწერ ხელს. ყველაფერზე? იცი რა, შარშანწინდელი საბუთი მიმრჩა ხელმოუწერელი და დაგვიანებული ხომ არ იქნება? არაფერი არ არის ამ ქვეყნად დაგვიანებული. ვაიმე რა ადვილი ყოფილა, მე კიდე როგორ ვნერვიულობდი რომ შევიტანო თავზე დამახევს მეთქი. ეკა. მოდი ზაფხულში დასასვენებლად ერთად წავიდეთ. საფრანგეთის საგზურები მივიღეთ. მართლა და როგორ უნდა გავანაწილოთ? მაგას ნუ მკითხავ. საშინელი ამბები ხდება სამსახურში. გობეჩიამ პარიზში მინდაო. სიდოროვ კურშაველში. ეს აბულაძე აცხადებს სტრასბურგში უნდა წავიდეო. თუ არ გამიშვებთ, ჩემ ფეხით ჩავალ და გიჟიულებთო. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.